მოგესალმებით მეგობრებო, დღეს ისევ რაღა თქმა უნდა ვართ Skin Club-ზე, სადაც დეპოზიტი გვაქვს $1600.20. $1000. აქ რა ხდება? მოკლედ, რა ხდება დღეს? 18667 დოლარი გვაქვს და 20000-ზე უნდა ავიდეთ რა დღეს. ან ცოტა მეტზეც თუ ავალთ, ვაფშე მაგარი იქნება. ასე რომ ეს ვიდეო დაალაიქეთ აუცილებლად, არხი გამოიწერეთ, აღწერაში იქნება ჩემი პრომოლინკი, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ 7% ზემოდან. წავედით. მოდი ქეისები. მოიცადე, წამით აქ რაღაც ქეისი ჩავსი, ხო? მეიჯორი ჩავსი. კაი და მეიჯორი დავიწყოთ მაშინ, დაჟე ორი ცალით შეგვიძლია გავხსნათ ჩვენი მეიჯორი. და ის ერთი ქეისი უნდა გავხსნო კიდევ უეჭველი, ის ძალიან კარგად აგდებს. ის რემი ძვირი არ არის, 75. ერთი წამით ის ქეისი ვიპოვო. ბიჭო, ისიც, აი ეს უნდა ჩავსვა აქ უეჭველი. ეს ძირსკი ქეისია ძალიან და 13 გავხსნიდი. ძალიან მაგარი ქეისია ეს. მაგრამ დროპი მერაა მაგარი. აუ. შეიძლება ერთი ცალი უნდა? რამდენი ის? აი ეს სამი არის ცუდი, ხო? ანუ იასნია რა. არ და დააგდო ამან იმაზე, რა ქვია, ბეთლში რა კარგად ყარა ამან. და არა, ეხა ნუ ეტყობა არა ხოძი გასაგებია. როცა ხოძი არა, უნდა შევეშვათ და გავხსნათ აი ეს. ის თუ ხოძი არა, აზნაის ეს აგდებს რა, ეგეთი ისა აქ. ვიცი. ამასთანავე ჩვენ ბევრი ფული წავაგეთ უკვე, რაც არ მომწონს მე და ეს კალაშნიკოვიც არ მომწონს. 77 დოლარი, 100 დოლარში, ნუ ჩვენი მივიწყებული ჯუჯუცუ, რომელიც ორი ცალი უნდა გავხსნათ აუცილებლად. აუცილებლად ორი ცალი უნდა გაიხსნას ჯუჯუცუ. ერთი ცალის ფული ამოვიღე და ცოტა კიდე ზემოდან, მაგრამ ნუ არ ვარგა ესეც. კაი, მე ეხა მგონია რომ აი აქ ჩვენ რაღაცას დავაგდებთ. ესეც არ გამიხსნია დიდი ხანია. წამოაბა ერთიც, მინუს 20 დოლარი იყო. ვერ გვქონდა პროფიტი. საშინელება. კაი, მე რამე ისეთი უნდა ქეისი ვიპოვო ეხა, სადაც ჩვენ დავპლიუსდებით და ან ახალი ქეისია, ან ეს იყო ეს ქეისი კარაბინ ნაიფსი? ხო, მე მგონი იყო, კი. ისეთ ქეისს უნდა ვიპოვოთ, სადაც ჩვენ დავპლიუსდებით. თუნდაც ახალი იყოს. თუნდაც ისეთი ქეისი იყოს, ეს იუთუბერები არ გვინდა, ბიჭო, ნიუები ხო არ ნახოთ, აი აქაა ხოლმე ნიუ ქეისები. აი ნიუ ქეისები. რომელი დაგვაპლიუსებს ეხა ჩვენ აქედან? ბიჭო, აი ესეთ ქეისებს რატო არ ვხსნი ხოლმე? იმიტომ რომ ბანძი რაღაცეები დევს, ხო? აბა ვნახოთ 12 დოლარად რას დაგვიკეთებს. ავტესტოთ რა ჩვენგან რა მიდის. 3 დოლარი დაგვიდო, რატომ მაგრამ კაი, მოდი ეს აღარ გავხსნათ არასდროს. ეს შევეშვათ და ვნახოთ შატდაუნი. შატდაუნში ძალიან კაი რაღაცები დევს, მაგრამ აი ესენი მაშინებს, აი ესენი, აი ეს ფლაგი მაშინებს. მოდი ხუთი ცალი გავხსნათ 150 დოლარის. იქნებ ერთი მაინც, ერთიც რო დააგდოს იქიდან რამე ნორმალური, უკვე მაგარი პროფიტი იქნება. მაგრამ არც ერთი არ დააგდო. 56 დოლარი. ცუდია. კაი, რომელი გვაპლიუსებს? Lady Luck-ი თუ Knives-ი? Butterfly. მე მგონი Butterfly-თან კაკრას 4 დოლარი დაგვრჩება. დავგიდე. აუ, რამდენი ექსკლუზივია შეხედე. მიდი რა, რამთან რამდენი ხანი არ დაგიგდი არაფერი შენც. გაჩერდი ექსკლუზივი. რატო გადადიხარ ამ 38 დოლარიანზე? დამპალი. 13,000 კი ავედით, მაგრამ აპგრეიდი. აპგრეიდი რო არ გაუკეთებია. კაი, მე ახლა აპგრეიდში ჩემ ბაგს, ჩემ აღმოჩენილ ბაგს მივმართავ, რომელიც სწორედ მე აღმოვაჩინე. მოდი 150 დოლარზე შევიდეთ, 165-ით ნორმ. Flip knife-ები გვინდა. 165 დოლარი რამდენში გავუშვა ჯერ მოდი მაგაზე იმას ვქნათ. 500-ში? 500 პატარა პროცენტია. კი არა, დიდი პროცენტი, კი არა, ხო, პატარა პროცენტი იქნება. მაგრამ ჩვენ flip knife-ი გვაქვს. გავუბაგოთ. კაი, მარცხნივ თუ მარჯვნივ პირველი სადა ვარდება? მოდი იყოს მარცხნივ. ეხა ეს თუ დავაგდებ, მაშინ flip knife-ი მართლა მუშაობს რა. არა, მარჯვნივ დააგდო. დამეტოვა, აი რატო პირველი მარცხნივ, რატო თან აი მე აი აქ სულ მაქვს, აი ეს ადგილი სულ მაქვს აღებული. შეიძლება ეს flip knife-ი არ მოეწონა თვითონ, იცით ხალხო. მაგრამ სხვა რო არა. კარგი რა. ორჯერ მარჯვნივ ზედ ვინ აგდებს? ჩვენ ეხა ისე არ ვქნათ, რომ კაი 255-დან უნდა დავაქამბექოთ. მოდი 600 დოლარი ვქნათ, 600 დოლარში რეები გვაქვს. ფლიპი გაფუჭებულია დღეს ეტყობა და შევეშვათ მოდით ხალხო და მივაწვეთ ხელთათმანებს. აი ესეთ ხელთათმანები, რომელიც არის 36%-ში და დროა რომ მარცხნივ დააგდოს. რა უნდა ჩემგან ამას დღეს, ხალხო? ჩვენ დღევანდელი დეპოზიტი ჩვენ წავაგეთ. მაგრამ გვაქვს არაოფიციალური დეპოზიტი, რომელსაც აი ახლა გამოვიყენებ და შევეცდები, რომ აღმოფხრა დღევანდელი წაგება. ასე რომ ეს 450, ნუ 453 დოლარი ჩვენ უნდა გადავცვალოთ 1000 დოლარში ჯერ. და მერე ეს 1000 დოლარი თუ გამოგვივიდა, ვიზავთ უკვე ისეთ რაღაცას, რაც პროფიტში გაგვიყვანს დღეს. აი ეს მომწონს. მაგრამ Star Trek-ი არ მინდა. Butterfly ეს ბანძი ხარისხია, ესეც არ მწყინავს, მაგრამ ჯობია. მაგრამ არა, არ მინდა. აი ეს არა, ესეც Star Trek, აი ეს იყოს ჯანდაბას. მარცხნივ დაგვიგდე. შეხედე რა, შეხედე ტო. არ იყო დღეს ჩვენი დღე და უნდა შევეშვათ. ზნაჩიტ წაგვაგებინებს და წაგვაგებინებს ეს. აი, 18000 დოლარს მაინც არ ჩამოვწვდით. ეს კაია. და შემდეგ ვიდეოში ვნახოთ რა მოვა რა, რა მოხდება, იმიტომ რომ დღეს რაღაც ვერ ვარ ხოდზე აშკარად. შემდეგ ვიდეოში ვნახოთ. დაალაიქეთ ეს ვიდეო, არ გამოიწერეთ. აღწერაში ჩემი პრომო ლინკი იქნება, რომელზეც თუ გადახვალთ ნებისმიერ დეპოზიტზე დაგერცხებათ, 7% ზემოდან. აბა თქვენ იცით, კარგად იყავით, პაკა.